საღამოში დობისა მეგობრებო, ვინც ნოტკოინზე არ მიიღეთ მონაწილეობა, ძალიან ცუდი. ზოგმა არ დაიჯერა ეკრანის დაწკაპუნებით, როგორ უნდა იშოვო ფული ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, იმდენი მოახერხე, რომ $200-ზე მეტი გავაკეთე რა. აგერ კიდე მაქვს დასტეიკებული 31,000 მონეტა. ახლა გამოვიდა კიდე ახალი პროექტი, Binance-ი არის, ანუ Binance Labs არის. Да, твиц болос უნდა წესი დაილიცდოს. რა ვიცი, მე მაინც გირჩევდით, რომ არაფერი არ უნდა ეკრანზე გადასვლა უნდა უბრალოდ და ამ მასში მონაწილეობას მიღება. აი აგერ ლინკს დავდებ, რა თქმა უნდა, ვიდეოს ქვემოთ, გადახვალ მაგლინდით და დაიწყებთ მონეტების გამომუშავებას. აქ როგორა 7 საათში ერთხელ ვაჭერთ farming-ს. და მე აი აქ drop game-ი რო არის, მე მგონი დღეში ორჯერ იძლევა და საკმაოდ ბევრ მონეტას ღრის. მე ამ წუთას მაქვს ეს მონეტა დაგროველი. გადადით მეგობრებო, დაეწყოთ თქვენც კიდე გამომუშავება, იმიტომ რომ Binance-ის პროექტები რაც გამოვიდა, ყველას დაედო ძალიან დიდი ფასი. რა ვიცი, მარტო იმით 7 საათში ერთხელ ხსნიდა ამისგან რომ ფულს მიიღებ, რა ვიცი, მე მგონი ცუდი არა. აქ კიდე რა უნდა განახოთ, მაგ პროექტს აქ ნიშანი რა, იმისი რომ ნუ არის ნაღდი, აგე რა, აი ეს ნიშანი. შეიძლება ისე ვერ გიხსნით, როგორც ბლოგერები ხსნიან ამ ყველაფერს, მაგრამ რა ვიცი, ვისაც გაინტერესებდა, ვისაც შეგიძლიათ ერთი 5-10 წუთი რომ დაოთმოთ ამ ყველაფერს, შეგიძლიათ გამოიმუშაოთ ძალიან მარტივად ფული. ვინც მომყვება კიდე მე დეტალურად ავხსნიე, რომ დაილისტება სად, როგორ უნდა გაიტანოთ, უნდა გქონდეთ Binance ან Bybit და უნდა გქონდეთ Telegram-ი აუცილებლად. ვისაც რამე თუ გაინტერესებთ, შეგიძლიათ ჩემი Telegram-ზე მომწეროთ და დაგეხმარებით, რავი. თუ ვერ გაიგეთ რა როგორ უნდა. ასე რომ ეს ძალიან კარგი შანსია უფასოდ ფულის ჩადების გარეშე, რაც ნოტკოინზე ვნახე, რასაც ქვია დაზუსტების შემდეგ გითხრათ, რომ ეს პროექტიც არანაკლებ იქნება. იმიტომ რომ ნოტკოინი რო დაილისტა, იყო 1 ცენტი. მაგ მომენტში არ გავყიდე და სისულელე გავაკეთე, იმიტომ რომ მეთქი უფრო მეძე მოიმატებს თქო, მაგრამ ეხლა ის მომენტი არის, როცა ხალხი ყიდის ამ მონეტებს, ეშინიათ, იმიტომ რომ ფასი დაუვარდა. ფასი, რა თქმა უნდა, ყველანაირ შემთხვევაში აიწევს, იმიტომ რომ ნოტკოინი არის Telegram-ის შემქმნელის მიერ შექმნილი რა ეს მონეტა. ასე რომ, რავი, წარმატებები ყველას, ვისაც გაინტერესებს ამ პროექტის და კიდე სხვა პროექტების ინფორმაციების გაგება, გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ ექნება ამ ვიდეოს გამოხმაურება, ბევრი მოწონება, დავდებ კიდე სხვა პროექტებს, რომელიც როგორც ნოტკოინი, ისე დაილისტება, ისინის დროის ამბავია 1 თვე, ან 2 კვირა, ან 2 თვე მაქსიმუმ, რომლებიც, იმიტომ რომ ბევრი იუზერები ყავთ, 15 ზოგს 15 მილიონი იუზერი ყავს, ზოგს 10 მილიონი, ეგ ძალიან დიდი აუდიტორია არის ნებისმიერი პროექტისთვის. ასე რომ, რა ვიცი, ვისაც გაინტერესებთ, ლინკს ჩავდებ ამ ვიდეოს ქვეშ. და გადადით და დაიწყეთ თქვენც კიდე გამომუშავება. Farming-ს უნდა დააჭიროთ ყოველ 7 საათში ერთხელ. ყოველ 7 საათში ერთხელ. წარმატებები ყველას. თუ დაგაინტერესათ, დატოვეთ კომენტარი, ვისაც დახმარება გჭირდებათ, დაგეხმარებით, აგეხსნით კიდევაც ჩემ Telegram არხზე. და რავი, წარმატებები, აბა თქვენ იცით. თქვენი აქტიურობიდან გამომდინარე, მე უფრო შევეცდები უფრო კაი რეალური პროექტებზე, რომ ვისაუბრო ფულის ჩადების გარეშე. მე რაც პირადი გამოცდილებიდან ნოტკოინიდან $200-ზე მეტი ვიშოვე. უბრალოდ ეკრანზე წკაპონით, მეტი არაფრით. ასე რომ, რავი, ვისაც ჯერა, კი ბატონო, გადადით და რეგისტრირდით, რა მულს გაახსნით და პირდაპირ დაიწყებთ ამ მონეტების გამომუშავებას. ვისაც არ ჯერა, რავი, ღმერთით თქვენსკენ მეგობრებო. კარგით, დროებით აბა და ველოდებით თქვენ
გამოხმაურებას.